რუსული პრესა ამერიკული ტერაქტის შესახებ. გაზეთი „იზვესტია“ იუწყება, რომ ბოსტონის ტერაქტის ერთ-ერთი მომწყობი ტამერლან ცარნაევი საქართველოს სპეცსამსახურების მიერ ამერიკელებთან ერთად ჩატარებულ სემინარებზე გაიწვნა. გამოცემა ირწმუნება, რომ ხელში ჩაუვარდა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტის დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებს, რომ ქართული ორგანიზაცია კავკასიური ფონდი ამერიკულ არაკომერციულ ორგანიზაცია ჯეიმსთაუნთან თანამშრომლობით ჩრდილოეთ კავკასიის მცხოვრებთა ამერიკისა და საქართველოს ინტერესების სასარგებლოდ გადაბირებაზე მუშაობდა. რა პოლიტიკური საფუძველი აქვს რუსული გაზეთის მიერ ასეთი ინფორმაციის გავრცელებას? მთავარ კითხვას მამუკა არეშიძე გადაცემის მეორე ნაწილში უპასუხებს. მანამდე, რა მოხდა რუსთავის მე-16 დაწესებულებაში? სოზარ სუბარი გადაცემაში მთავარი კითხვა. საჯარო ახსნილების მინისტრი უპასუხებს მთავარ კითხვას. საღამოშტობის აბატონო სოზარ. მოგესალმებით და მევესალმებით თქვენს მაყურებლებს. რამდენიმე სკანდალი უკავშირდება რუსთავის მე-16 დაწესებულებას. დავიწყოთ დღეს გახმაურებული ამბით. ეს არის ექთან ციალაკაშიას მიერ გავრცელებული კადრები. ის დააკავეს მე-16 დაწესებულებაში მობილური ტელეფონის შეტანის მცდელობის გამო. შემდეგ 18 აპრილს ის განთავისუფლდა თქვენი ბრძანებით. კაშია ამბობს, რომ მას პოლიტიკური ანგარიშწორების მიზნით ჩხრეკა დარღვევებით ჩაუტარეს, მთლიანად გააშიშვლეს და ცდილობდნენ ნარკოტიკული საშუალების ჩადებას. ის ასევე ამბობს, რომ საჩხრეკო ოთახში მობილურით შესვლა არ არის დანაშაული. ამბობს, რომ ავიწროვებენ ნაციონალების დავალების. ადრე ის ერთი სამსახურიდან გაანთავისუფლეს უკვე, როგორც ის ამბობს, ასევე პოლიტიკური მიზეზით. ნაციონალების დავალებით რომ ავიწროვებდნენ, რაც ძალიან სასაცილო ბრალდებაა, არ დამხვდებოდა სამსახურში. ის მუშაობდა სასჯელოსნების დაწესებულებაში, როცა მე გავხდი მინისტრი, როცა ჩვენ გავიმარჯვეთ, ანუ ნაციონალების პერიოდში მუშაობდა ამ დაწესებულებაში. ასე რომ ცოტა სასაცილო ბრალდებაა. მე მითხრეს, რომ მას გავრცელება გარკვეული კადრები როგორც შრეკენ მას, მე არ მინახავს, კი ბატონო, მაგრამ რაც მითხრა საგამოძიებოდან, არის ეგეთი სიტუაცია, რომ თავისთავად ეხლა ცხადია, როცა ადამიანი შრეკენ და ამას აჩვენებენ, ეხლა არ არის ლამაზი საყურებელი, მაგრამ ეს ხდება ყველგან. ეხლა ნებისმიერ აეროპორტში თუ რამე ეჭვია, გახავთ და ოთახში ადამიანს შრეკენ სხვა თვალის გამოფარებულად. უბრალოდ იქ ყოფილა, როგორც საგამოძიებაში მითხრეს, იქ ყოფილა ამოჭრილი მის მიერ გავრცელებულ კადრში ის ადგილი, სადაც მას დამალული აქვს ტელეფონი და ამ ტელეფონს ნახულობენ. რაც შეეხება ტელეფონს, როდესაც ადამიანი შედის დაწესებულებაში, მას აფრთხილებენ, ხო არა გაქვს აკრძალული ნივთი და ამის შემდეგ ჩხრეკა ხდება საჭირო იმისთვის, რომ იპოვონ დამალული ტელეფონი და 8 სიმბარათი, სრულად ახალი სიმბარათი. ეს სრული საფუძველია იმისთვის, რომ ეს ადამიანი გათავისუფლდეს თანამდებობიდან, ამას ითვალისწინებს ministris ბრძანება და ამ ბრძანებით დამტკიცებული ჩამონათვალი მაგძაული ნივთებისა, რომელთა იქ შეტანა აკრძალულია. თუმცა ჯერ არ არის ბატონო სოზარ ძიების პროცესი დასრულებული. ძიების პროცესი მიმდინარეობს, ჩაიდინა თუ არა მან დანაშაული და აქ ბრალი იმაზე კი არ არის ჰქონდა თუ არა მას აკრძალული ნივთი იქ სადაც არ უნდა ჰქონდა, არამედ იქ სადაც მას ეს აკრძალული ნივთი ჰქონდა, არის თუ არა ეს სისხლის სამართლებრივი დევნის საფუძველი. ეს უნდა გავუმჯნოთ იმისგან, არის თუ არა ეს ადმინისტრაციული დარღვევა, თქვათ, რასაც მოკვლევა ადასტურებს და რაზეც ეხება ჩემი ბრძანება, ასე რომ ეს ორი სხვადასხვა რამეა. ანუ არ არის თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, არ არის უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევა. არანაირად ეს არის უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევა შეიძლება შეეხოს მხოლოდ და მხოლოდ სისხლის სამართლებრივი დევნის საფუძველს, ანუ დანაშაულს და დანაშაული ჩაიდანა თუ არა მას ჯერ გამოძიება, ხოლო შემდეგ სასამართლო დაამტკიცებს და გარკვევს. მე ამაში არ ვერევი არანაირად, მაგრამ როდესაც ადამიანი ცდილობს შეიტანოს აკრძალული ნივთი ან იმ ტერიტორიაზე, თქო, გაჩრეკის ოთახში მას აქვს აკრძალული ნივთი და რამდენიმე სიმბარათი, მაშინ როცა ის წინასწარ გააფრთხილეს, კითხეს, ხო არ აქვს რამე ნივთი, ეს საფუძველია მისი თანამდებობიდან გათავისუფლებას. და მეორე, თუ კი ის ასე დარწმუნებულია თავის უდანაშაულობაში, მაშინ მას დაჭრილი ვიდეო კი არ უნდა გავრცელებინა, უნდა გავრცელებინა სრული ვიდეო. თქვენ გაქვთ სრული ვერსია, სრული ვიდეო?
გამოძიებას აქვს. ჩვენ ახლა საშუალება მე ხა არც მithხოვია რომ მანახეთ, არც ჩავრეულ ვარ გამოძიებაში და არც ვაპირებ ამაში ჩარევას, თუ კი გამოძიება გადაწყვეტს, რომ თქვა იგივე საზოგადოება რო არ იყოს შეცდომა შეყვანილი, ამისთვის უკეთესი სრული ვერსია გაავრცელონ, ეს მათი პრეროგატივაა, მათ შეუძლიათ ეს გააკეთონ. ბუნებრივია თქვენ ალბათ გაქვთ ლოგიკური ეჭვი, რატომ შეიძლება შეეტანა მას მობილური და ამ რაოდენობით სიმბარათები სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. აი, თუ ეჭვებზე ვილაპარაკებ, აქ მივდივართ უკვე ჩაიდინა თუ არა მან დანაშაული, ეს შემოქმედან იქნება უდანაშაულების პრეზუმპციის ზღვარზე გავლა, ამიტომაც თავს შევიკავებ. მოდი რა გამოძიებას მივანდოთ, ყველაფერი მან დაადგინოს. მეორე ამბავი რუსთავის მე-16 საპრობილისთან დაკავშირებით 40-მდე თანამშრომელს დღეს სურდა თქვენთან შეხვედრა, ისინი ამბობენ რომ არიან განთავისუფლებულნი თანამდებობებიდან. შეხვდით თუ არა მათ? არ შევხვედრი ვარ და ზოგადად როდესაც ისინი ამას ამბობენ, ამას საფუძველი უნდა კონდეს და მათ არაერთხელ აუხსეს, რომ არც ერთი თანამშრომელი გათავისუფლებული არ არის. უბრალოდ 11 თანამშრომელზე დაწყებულია გამოძიება და მათ სცადეს დანარჩენების აყოლება და შეძლეს რაღაც ნაწილის აყოლება. რატომ არის გამოძიება დაწყებული? იმიტომ რომ როდესაც მე-16 დაწესებულება ცალა, იქ რამდენიმე ოთახი, სადაც სავარაუდო დაკრძალული ნივთები იყო, ჩაიკეტა და თანამშრომლები გააფრთხილეს, რომ იქ არ უნდა შეხვიდეთ. ისინი იქ მაინც შევიდნენ. იქ შესვლა უკავშირდება თუ არა დანაშაულს, გამოიტანეს თუ არა რაიმე აკრძალული ნივთი, მე არ ვიცი. ამას გამოძიება დაადგინეს, მაგრამ ამ ადამიანებს ეთყობა შეეშინდათ, რომ რადგან გამოძიება დაწყებულია, ვაი თუ რაღაცა ცუდი მოხდეს ჩვენს თავს, ანუ მათში ეთყობა აქვთ შიშის საფუძველი, ისევ და ისევ 11-ზე მაკლაპარაკი და ის დანარჩენები რატო აყვნენ, მეგობრობის გამო, ნაცნობობის გამო, მართლა ეშინიათ, რომ სამსახურიდან გაათავისუფლებენ თუ მათაც რაღაცა ეჭვები აქვს საკუთარი ქმედებების მიმართ, ეს ნამდვილად არ ვიცი. ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ მე-16 დაწესებულება არ დახურულა, ის დროებით დაიცალა რემონტზე, ისევე როგორც დაიცალა მე-9 დაწესებულება, ისევე როგორც დაიცალა ბათუმის დაწესებულება და ყველა ამ დაწესებულებაში მიმდინარეობს რემონტი, მე-9-ს გარდა მე-9-ში გავარემონტეთ ის ადგილი, სადაც განსასჯელები არიან ბაჩვახალაია და სხვები, მაგრამ ის ძირითადი შენობა უნდა დაინგრეს, ის რემონტს არ ექვემდებარება. დაიცალა პირველი, რომელიც გაუქმდა საერთოდ პირველი დაწესებულება, იმიტომ რომ ის არ ემექვემდებარება ასევე რემონტს, მანთაშოების საწყობი არის 19 საუკუნიდან მოყოლებული და დღემდე უბრალოდ სირცხვილია, რომ ეს ციხედ არის. სამომავლოდ უნდა დაიხუროს ზუგდიდის დაწესებულება, იმიტომ რომ ის იყო ასევე 19 საუკუნეში დადიანების თავლა და არ ექვემდებარება არანაირ რემონტს, უნდა დაიხუროს, დაიკეტოს და ააშენდეს ახალი, იქვე სავარაუდოდ, იქვე როგორც სადღაც ზუგდიდის ტერიტორიაზე, ზუგდიდთან ახლოს. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, მე უბრალოდ შოკში ვარ, რამდენად მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა დაგვხდა. წამება ვიცოდით, ყველაფერი ვიცოდით, მაგრამ რაღაცნაირად აი 2009 წლის შემდეგ, როცა აღარ მქონდა საშუალება შევდიოდით სულიყავით ციხეებში და სულ იყო ლაპარაკი, რომ რაღაც ევროპული დონის ციხეები, კი ვიცოდი რა ევროპული დონეც იყო, მაგრამ მაინც მეგონა რომ ინფრასტრუქტურა ცოტათი მოუწესრიგებული მაინც იქნებოდა, ხო, ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში. წარმოუდგენელი რამ ხდება. ეს არის აი აუგიას თავლა თითოეულის დაწესებულება, თავისი ბოროტებით, თავისი დანაშაულებრივი სისტემით, თავისი იმ კურდული თუ მაყურებლებით იერარქიით, თავისი კორუფციით, რომელსაც საოცარი მასშტაბი ჰქონდა. მაყურებლებზე ახლაც ლაპარაკობენ და აუცილებლად შევეხებით მაგ თემას. ამ თანამშრომლობასთან დასრულეთ იმ დანაშაულებით, რაც იქ ხდებოდა როგორც წამებასთან დაკავშირებული მოვლენები. ამ თანამშრომლებს რაც შეეხებათ, ისინი ამბობენ, რომ არ უშვებენ ტერიტორიაზე და რომ დარჩენილი პატიმრები გადააბარეს მე-12 დაწესებულების თანამშრომლებს. თუ არ არიან განთავისუფლებულნი, რატომ მოხდა ასე? თანამშრომელი გათავისუფლებული არ არის და არც იგეგმება არ არის გათავისუფლება, ვისაც რამე დანაშაული არ დაუდგინდება, ანუ ვისაც შეუძლია სამსახური, მან უნდა იმუშაოს კიდევაც. რაც შეეხება რატო არ უშვებენ, იმიტომ რომ ჩხრეკა უნდა ჩატარდეს, ყოველდღიურად მიმდინარეობს იქ შემოწმება. დეპარტამენტმა თვითონ გადაწყვიტა ამ შემთხვევაში ადამიანები რომ საცენდობა. ცხადია რომ როდესაც ლაპარაკია რომ იქ შეიძლება იყოს აკრძალული ნივთი, თანამშრომელი რომელიც იქ იყო, ჯობია რომ გარეთ იყოს ამ დროს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც დაინტერესება მქონდეს. 100-დან შეიძლება ერთი იყოს, ვისაც დაინტერესება აქვს, მაგრამ ეხლა ის ერთი ჩვენ ხო არ ვიცით რომელია, ამიტომაც მათ არ უშვებენ და ჩხრეკას დათვალიერებას ატარებენ და ნარჩენები ამოღებულია უკვე არაერთი მობილური ტელეფონი, არაერთი შტირს რო ეძახიან, თქვათ, დანები და რაღაცა ესეთი გალეცილი ნივთები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა ხდებოდა ბატონო სოზარ ამ დაწესებულებაში?
ეხლა ზოგადად მოდი სანამ რა ხდებოდა გადავალ იგივე ხა მაყურებლების თემას შევეხები იმიტომ რომ თლიანობაში ეგ არის ყველაფრის სათავე ძალიან უცნაურია გითხრათ სიმართლე როცა თქვა იგივე თქვენს არხში ვისმენ რომ ამყვანი ტექსტი იწყებს ესეთი ტექსტით რომ მაყურებლები ბრუნდებიან და რატომღაც არავის არ ახსენდება რომ 25 ოქტომბერს მოხდა მთავრობის არჩევა არა ამას არ იტყვის მტკიცებულებით ფორმაში იყო არა მხოლოდ იქნება ციტირება აუცილებლად არა ციტირება არ არის კარგად ხვდები როდის რა არის არ მესმის რატო უფრო ღრმად არ უკვირდებიან რა ხდება სინამდვილეში და სინამდვილეში რა ხდება იცი გაგახსენებ 25 ოქტომბერს მოხდა შარშა მთავრობის არჩევა 26-27-ში გამოუცვალე პრაქტიკულად მთელი დირექტორები 29-ში უკვე მე-16-ში დაიწყო ის არეულობა გახსოვთ ყველას როცა გარეთ იყო წივილ-კივილი რო სპეცნაზია შესული და სცემენ ხალხს და შიგნით ამ დროს არაფერი არ ხდებოდა და რატო იყო ეს იმიტომ რომ დირექტორმა უთხრა 6 მაყურებელი იყო იმ ციხეში და ზუსტად ვიცით რომელმა კანონიერმა ქურდმა როდის დანიშნა რა უფლებები მიანჭა და იყვნენ მაყურებლები დაგხვდნენ თქვენ დაგხვდნენ ბუნებრივია და ძველი დროიდან და ამ 6 მაყურებლიდან 2 ჩასვა კარცერში, იმიტომ რომ მათ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს თანამშრომელს და დანარჩენებს უთხრა რომ აქ მაყურებელი არ იქნება, აქ ადმინისტრაცია დაიწყებს მართვას დღეიდან. ამას მოყვა ის გამოსვლები, ის არეულობის იმიტაცია, იმიტომ რომ იყო არანაირი არეულობა და ის საოცარი აგრესია ჩვენს მიმართ სამოქალაქო საზოგადოების გარკვეული ნაწილის მხრიდან, მედიის მხრიდან, რომლებიც უჯერებდნენ რატომღაც მაყურებლებს მათ მიერ გავრცელებულ დეзინფორმაციას და არ გუჯერებდნენ ჩვენს. კიდევ კარგი მაშინ არსებობდა ის 51 კაციანი საბჭო, რომელიც ყველას თანაბრად სწორი ინფორმაცია არ გამოჰქონდა, მაგრამ ყველა ერთმა დაღიარებდა, რომ შეგნით არავის არ სცემენ და არაფერი არ ხდება. ეს ერთი. მეორე, 14 ნოემბერს, ანუ მთავრობის დამტკიცებიდან 2 კვირაში. გენერალური ინსპექციის მიერ გამოძიებული საქმეების საფუძველზე, გამოკვლეული საქმეების საფუძველზე გავათავისუფლე 5 თანამშრომელი ქსნის მე-15 დაწესებულებაში მაყურებლებთან თანამშრომლობის გამო. და იმ დასკვნაში პირდაპირ წერია, რომ თქვათ ადამიანი თანამშრომელი აღიარებს თვითონ გათავისუფლებული თანამშრომელი, რომ 2011 წლის 10 სექტემბერს, როდესაც ის გადავიდა ქსნის მე-15 დაწესებულებაში თანამშრომლად სხვა დაწესებულებიდან, აქ დახვდა მაყურებლები, ასახელებს ამ მაყურებლებს, გვარებს, სახელებს, ამ მაყურებელია და იქ რომლებიც კრებდნენ ოფშიაკებს, ეს ოფშიაკი იყო არა ფული, არამედ სიგარეტები, სურსათი, მაის ტელეფონის ისინი რა ბარათები და რაღაცა იგივე ფულია ხო საბოლოო ჯამში ყველაფერი და ამ ყველაფერს აღიარებს, ოღონდ იქვე ამბობს, რომ მას ამაში არ მიუღია მონაწილეობა და რატო გავათავისუფლეთ ეს 5 თანამშრომელი, იმიტომ რომ რამდენიმე ათეულმა პატიმარმა მოგცა ჩვენებები, რომ ეს თანამშრომლები ეს 5 სწორედ მაყურებლების მეშვეობით ახდენდნენ მათზე ზეგავლენას, მაყურებლების მეშვეობით სჭირდნენ პატიმრებს, ანუ ყველაფერი გრძელდებოდა ისე როგორც იყო შევარდნაძის პერიოდში, კოპაძის პერიოდში, სააკაშვილის პერიოდში, როდესაც სააკაშვილი იყო იუსტიციის მინისტრი და ქურდები მართავდნენ ციხეებს და საერთოდ არ უცდია მაშინ მას რომ სისტემა გადაეხედა. უბრალოდ ინფორმაცია ამის შესახებ გარეთ არ გამოდიოდა, იმიტომ რომ ვინც გაბედავდა ამაზე ხმა მოეღო, მას ის შეიძლება ცოცხალი ვერ გამოსულიყო და გარეთაც რო გაებედავენ მეს ამის შესახებ ლაპარაკი თქვა ინტერვიუს მიცემა რაღაცა გარეთაც მას დაემუქრებოდა ან რაღაც სასტიკად გაუსწორდებოდნენ ან დაიჭერდნენ სხვა ბრალდები და შეაბრუნებდნენ უკან და შეგნით რაცლობდა ყველამ კარგად იცოდა ეს ყველაფერი იყო დაფარული მაგრამ ეს ყველაფერი დევს აგეთ გენერალური ინსპექციის დასკვნა მიდევს სადაც დეტალურად არის გამოკვლეული და 14 ნოემბერს არის 5 თანამშრომელი გათავისუფლებული და გათავისუფლებამდე 2 კვირა ხო სჭირდება მოკვლევას ანუ 25 ოქტომბერს მოვიდა ახალი მთავრობა და მაყურებლები დანიშნო იმედი ამის არ შეიძლება არავის ხო უბრალოდ ეს იმდენად იყო შენიღბული რომ ამის შესახებ ნაკლებად იცოდნენ ინფორმაცია თუმცა ყოველფერმა პატიმრებმა ძალიან კარგად იცოდნენ და დღესაც ყვებიან ამის შესახებ და ჩვენ სწორედ ამას ვებრძვით სწორედ ეს გვინდა რომ მოვსვოთ ოღონდ ეს არ არის ერთი დღის და ორი დღის ამოცანა და ის ნაციონალების მხარდამჭერები რომლებიც დღეს ყვირიან რომ მაშინ არ იყო ეხლა ბრუნდება კარგად ჩაიხედონ რა ხდებოდა მაშინ ახლა რა ეტაპზე ხართ ანუ რამდენად აკონტროლებთ ვითარებას რადგან არაერთი ადამიანი გაბრალებთ რომ
ვერ ახერხებთ კონტროლს. მაგალითად, კვირის ქრონიკაში დაიბეჭდა ქუთაისის ციხის ყოფილი მთავარი ექიმის მამუკა მდივნის ინტერვიუ. ის ამბობს, რომ ქუთაისის ციხე ისევე როგორც სხვა დაწესებულება ბარდება, პატიმრებს და ბრუნდება მაყურებელიო. ყველანაირი უფლება მისცეს და ხელფეხი გაუხსნეს მისჯილებს, რომ მათი მდგომარეობა შეამსუბუქონ და წყნარად ყავდეთ ადგილებზე. ჩემმა კოლეგებმა მითხრეს, რომ შეინიშნება საერთოს აკრეფვის ფაქტებიცო. რა სიტყვით ამაზე? ეს ნაციონალების პიარია. საერთოს აკრეფვასთან დაკავშირებით ცოტა უცნაური ამ კაცის განცხადება, იმიტომ რომ ადამიანი ამბობს, რომ როცა მე ვიყავი ქუთაისის ციხეში, მაშინ იქ არაფერი არ იკრიბებოდა, მაგრამ მე წავედი თუ არა დაიწყო აკრეფვა. ლაპარაკი ერთი თვის წინ წავიდა თანამდებობიდან. მეორე ძალიან უცნაურად მოიქცა, იმიტომ რომ ეს კაცი იყო ექთანი ამერიკაში, კალიფორნიაში, კაცრი რეჟიმის ციხეში, სიკვდილის ჩილების ციხეში, აქ დავნიშნეთ როგორც თვილი გამოცდილების მქონე ადამიანი, დავნიშნეთ მთავარ ექიმად, ანუ ის ექთანია, ექიმი არ არის მთავარი, მაგრამ როგორც მენეჯერი ამ შემთხვევაში, მას მენეჯერის ფუნქციები ჰქონდა. და ეს ადამიანი, რომელსაც ჩავაბარეთ ასეთი სერიოზული საქმე, ორი კვირით მიდის შვებულებაში და თვენახევარი არ ბრუნდება სამსახურში, შემდეგაც ჩვენ ვთხოვთ, რომ დაწეროს განცხადება და წერს განცხადებას. არასერიოზული საქციელი, როგორც ჩანს შევწდით მის არჩევაში და ბევრ რამეს, რასაც ის ითხოვდა თავის დროზე, იყო სწორი, მაგრამ ეხლა რეჟიმი არ იყო, რა თქმა უნდა, ძლიერი. როცა ჩვენ მივედით, დაგვხვდა სიტუაცია, როდესაც, თქვათ, გარკვეული საავადმყოფოები, ქალაქის საავადმყოფოები ვარს გვეუბნებოდნენ ჩვენთან ხელშეკრულების გაგრძელებაზე, იმიტომ რომ ამბობდნენ, რომ უბრალოდ პატიმრების შეურაცხყოფებს გვაყენებენ და ეხლა ეს ვითარებაში შეუძლებელია მუშაობის გაგრძელება. ეს იყო ვითარება, რომელიც დამხვდა. დღეს ნებისმიერი საავადმყოფო მოხარულია, რომ ჩვენთან გააგრძელოს თანამშრომლობა, იმიტომ რომ წესრიგი დამყარდა, პატიმრები ამას ვეღარ ბედავენ, აღარ აკეთებენ და ამავე დროს ერთ-ერთი სერიოზული შემკვეთები ვართ ხო ამ საავადმყოფოებისთვის. ასე რომ ისევე როგორც ექიმების რაღაც ნაწილი როცა მე მივედი, უკვე წერდა განცხადებებს და მიდიოდა და ნაწილი წავიდა კიდევაც ამბობდნენ რომ ამ პირობებში შეუძლებელია მუშაობა, მაგრამ დღეს მათი ნაწილი გთხოვს რომ იქნებ დაგვაბრუნოთ, იმიტომ რომ ნახეთ რომ თქვენ პირობა შეასრულეთ და წესრიგი დამყარდა. ხერა შეიძლება რა სიტყოდა მამუკა მდივანი, რომ ის მუშაობდა დაწესებულებაში ამერიკაში, სადაც სხვა სტანდარტები და სხვა წესები და იგივე წესებით რომ ჩვენ ვცადოთ, იმის ნახევარიც კი მეორე დღე ჩათვალეთ რომ გაგვირიცხავენ ევროსაბჭოდან, ახლა ჩვენ რომ გავაკეთოთ, რასაც ითხოვდა რომ თქვა. კერძოდ? ნუ თქვა ექიმთან როცა მიდის პატიმარი, მას უნდა ედოს ფეხბორკილზე ბორკილი, ხელზე ბორკილები, ალიკაპი გაკეთებული და ესე შემოუყვანონ და ნუ თქვა ესე უნდა გასინჯოს. ვერ მოხდება ეს და არ მოხდება ხა, რა ვიცი, არ არის სტანდარტი ჩვენთან. მეორეც ითხოვდა რომ თქვა უნდა იყოს ბადრაგი კი არის ზედამხედველი უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი, რომელიც თავზე ადგას ლამის იარაღით, რომ ის არ გაინძრეს პატიმარი. ესეც ვერ მოხდება. ერთი ახლა დღეს მქონდა შეხვედრა მაგათად ევროკავშირის წარმომადგენლებთან, რომლებიც ითხოვენ რომ კატეგორიულად ითხოვენ ჩვენგან, რომ ექიმი როცა ელაპარაკება პაციენტს, ის უნდა იყოს მარტო ერთ-ერთზე დარჩენილი, რომ არ დაერღვეს პაციენტის უფლება, რომ ისი, თქვათ, ავადმყოფობის შესახებ ვინმე გაიგოს, რომ არ იყოს ზეწოლაზე ლაპარაკი. და ჩვენ ვუხსნით, რომ ეს ვერ მოხდება, ეს არ მოხდება, იმიტომ რომ თვითონ ექიმები გთხოვენ, რომ საფრთხოების ოფიცერი იქ იყოს. იმიტომ რომ ამით დაცულია გარკვეულწილად ექიმის უსაფრთხოება და ხო და რაღაცა ისეთია, ხო? ერთი უკიდურესობა არის, როდესაც გვეუბნებიან, რომ საერთოდ ექიმი იყოს მარტო პაციენტთან და მეორე უკიდურესობა არის, როდესაც გვეუბნებიან, რომ ლამის ავტომატებით უნდა ედგეს თავზე უსაფრთხოების ოფიცერი, ალიკაპით და ხელბორკილებით და ფეხბორკილებით შებორკილ პატიმარს. ნუ სადღაც შუაში ვართ ჩვენ და ამ შუა, ნუ ეს არის. გამოწვევაა ყოველი საქმე, ყოველი დღე გამოწვევაა და ამ გამოწვევაში უნდა გავითვალისწინოთ ამ ადამიანების ინტერესებს, რომლებიც იქ არიან, რომლებმაც გაიარეს ძალიან ბევრი სტრესი და წამების ხვეპლი არიან, ფსიქიკაც შეიძლება ამის გამო გარკვეულწილად მორღვეული აქვს და შესაბამისად ეს უნდა გაითვალისწინოს ექიმმაც. ახლა დღეს ვიყავი შეხვედრაზე უადო პატიმრობა მისჩილებთან, რომლებმაც შეწყვიტა ეს შიმშილობა და მათი მოთხოვნები არის აბსოლუტურად ლოგიკური, მოდი ჯერ სიტყვა სამართლიანს ავიღოთ, ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ ისინი ჯერთვის ძალიან სასაცილოა, როცა სასამართლოს განაჩენში წერია, რომ უადო პატიმრობა მისჩილს ამნისტიის შესახებ კანონის თანახმად მოეხსნა მეოთხედი და დარჩა უადო პატიმრობა. ნუ მართლა ის არის, მარადისობას გამოაკლდა მეოთხედი, ხო? არასწორი გზით წავიდა სასამართლო, მაგრამ
ჩვენ უნდა ვცადოთ, რომ რაღაცნაირად სამართლებრივი გზით მოვაგვაროთ, მოვნახოთ გამოსავალი, როგორ შეიძლება ამ გამოსავლის პოვნა და დარწმუნებული ვარ, ამ გამოსავლის პოვნა შეიძლება აქ ისე უკვე პარლამენტმა უნდა თქვას თავისი სიტყვა. ეს ერთი მხარე, ზოგადად უვადო პატიმრებსაც შეეხება, ეხლა არ მინდა ბევრი რამე გავაჟღერო, მაგრამ ლაპარაკი დღეს ეკაბესელიას პარლამენტთან ერთად ვიმუშავებ და იუსტიციის სამინისტროსთან ერთად ვიმუშავებ და დარწმუნებული ვარ, ძალიან ისეთი გონივრული გამოსავალი მოინახება. მეორეც, ბევრი პატიმარია უვადო პატიმრებს შორის, რომელთა საქმეები შეიძლება დაექვემდებაროს გადახედვას. და ეს გადახედვა შეიძლება დაიწყოს მაშინ, როდესაც იუსტიციის სამინისტროსთან თუ სამინისტროში შეიქმნება ეს სპეციალური კომისია, რომელსაც ეკნება ამ გადახედვის უფლებამოსილება. ბევრი ვერ დაექვემდებარება, მაგრამ ბევრი დაექვემდებარება. ახლა უკვე გამოძიების პრეროგატივაა. თუმცა და გარკვეულ თამაშის წესები ცუდი სიტყვაა, მაგრამ რაღაცნაირად გარკვეულ შეღავათებზე ვილაპარაკეთ, რომელთა განხორციელება შესაძლებელია ხვალიდანო. ეს იყო საფუძველი იმისა, რომ მათ შეწყვიტეს შემთხვევაში. ეხლა იგი იყო მათი მოთხოვნა, ეხლა მათ ძალიან კარგად ესმით და ძალიან შეგნებული ადამიანები არიან, რომ ეს გადახედვა ვერ მოხდება დღეს და ხვალ, რომ ეს კანონის ცვლილება ვერ მოხდება 2 დღეში და 3 დღეში, უბრალოდ მათ დაინახეს მზადყოფნა ხელისუფლების მხრიდან. ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ არა როგორც სასჯელახსრულების პრობაციის და ასე შემდეგ მინისტრი, არამედ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი და როგორც გუნდის სახელით, რომ ჩვენ გვაქვს გზაობა დავიწყოთ შესწავლა და დავიწყოთ გადახედვა კანონმდებლობისაც და თქვათ კონკრეტული საქმეებისაც, როცა ამის იურიდიული საფუძველი იქნება. ბატონო ზარ, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სასჯელახსრულების დაწესებულებებში იყო გავრცელებული ტუბერკულოზი, რაც შემცირდა და ამის ერთ-ერთი მიზეზი არის ისიც, რომ ციხეში თვითონ დაპატიმრებულთა რაოდენობა არის შემცირებული. სახალხო დამცველის ანგარიში საუბარი იყო იმაზე, რომ მჟავრდებულთა გადმოცემით ანტიტუბერკულოზური მედიკამენტები აზიანებს სხვადასხვა ორგანოებს, რის გამოც ისინი საჭიროებენ ღვიძლისა და სხვა ორგანოების დამცავ მედიკამენტებს, რომლებიც არ ეძლევათ. რა ვითარებაა ახლა ამ თვალსაზრისით? ზუსტად იგივე, რაც სახალხო დამცველის ვითარებაში მოხსენებაში აღწერილი, ანტიტუბერკულოზური მედიკამენტები რო აზიანებს ჯანმრთელობას, ამას არ ჭირდება პატიმრების გადმოცემა, ეს არის ფაქტი, მედიცინის მიერ დადგენილი, მაგრამ არსებობს გაიდლაინი ჯანდაცვის სამინისტროს შეთანხმებული საერთაშორისო ორგანიზაციებთან, თუ როგორი უნდა იყოს ტუბერკულოზის მკურნალობა. და ეს გაიდლაინი ერთნაირია ციხეში, ციხის გარეთაც. საქართველოს ფარგლებს გარეთაც. საქართველოს ფარგლებში. და საქართველოს ფარგლებს გარეთ ეს ერთიანი სისტემაა რეალურად სოფლიოში. არც სხვაგან აძლევენ დამცავ წამლებს. ის პირდაპირ წერია, რომ თუ კი აზიანებს თქვა ღვიძლს, ამ შემთხვევაში უნდა შეწყდეს მკურნალობა ამ ფორმით. მეტი არაფერი. იქ დამცავი წამლების მიცემა არ არის გათვალისწინებული. ჩვენ ამ შემთხვევაში არის ორი დაავადება, რომელშიც ჩვენ არ მკურნალობთ პატიმრებს. ტუბერკულოზი და შიდსი, ეს არის ერთიანი პროგრამა, ერთიანი მკურნალობა და სახელმწიფო ახორციელებს ამ დახმარებას ერთიანად მთელ ქვეყანაში. შიგნით და გარეთ განსხვავება არ არის ამ მიმართულებით, მაშინ როცა თქვა ცეჰეპატიტთან დაკავშირებით განსხვავება, იმიტომ რომ ცეჰეპატიტზე არის არაერთი საქმე სტრასბურგიდან დავალებული სახელმწიფოს მიმართ პატიმრებზე, სადაც სახელმწიფოს აქვს ვალდებულება უმკურნალოს ცეჰეპატიტს და ჩვენ ახლა ამ თვის ბოლოს უკვე დავასრულებთ პირველი დასკვნის დადებას, პროგრამის დადებას და ამ პროგრამის თანახმად ჩვენ ვაპირებთ, რომ სრულად უმკურნალოთ ცეჰეპატიტს ციხეებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სამოქალაქო სექტორისთვისაც, იმიტომ რომ სერიოზულად გააიაფებს სამოქალაქო სექტორში ცეჰეპატიტის მკურნალობას, იმიტომ რომ ეს ფირმები, რომლებიც ამ წამლებს აზიანებენ, ესეთი დიდი შეკვეთის შემთხვევაში მოდიან აი ამ დათმობაზე. არ ვფიქრობთ, რომ ტუბერკულოზთან დაკავშირებით შესაძლებელია იგივე გაიდლაინის შეცვლა? და დაქვემდებარება სხვა სტანდარტებზე. მე არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში არ იცოდნენ ამ გაიდლაინის შემქმნელებმა, როგორი უნდა იყოს მკურნალობა. თუ შესაძლებელია, აქ ჩვენ არ შეგვეხება, ანუ სხვა უნდა გააკეთოს, მაგრამ და იცოდეთ, რომ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი საერთაშორისო გამოცდილება არის გათვალისწინებული და მესმის პატიმრების წუხილი, მაგრამ ახლა მე რო ავატყოფი ვარ, ჩემზე უკეთესი ექიმმა როგორ უნდა მიმკურნალოს. აი ამ ვითარებასთან გვაქვს საქმე. თუ კი გაიდლაინი შეიძლება მკურნალობის წესი. ახლა იქ ისიც ეწერა თქვა სიტყვაზე, რომ პატიმრები ამბობდნენ, რომ იქ არის ბეტონის იატაკი, მოზაიკური, რომელიდანაც არის მწორი და ამის გამო ეს იწვევს სისხლხებინებას. სისხლხებინება შეიძლება გამოიწვიოს სხვა რამე, მაგრამ თქვა 2 დღეში, 3 დღეში იმის გამო, რომ იქ არის მოზაიკის იატაკი, ის
ვერ გამოიწვევს იქიდან მტვერი სისხლებინებას. მით უმეტეს ასეთი იატაკია პრაქტიკულად ყველა საავადმყოფოში, საქართველოში, ყოველში პროექტში და მსოფლიოშიც. რაღაც განსხვავებული იატაკები არ არის. ეს არის. რაც შეეხება ტუბერკულოზთან პატიმართა რაოდენობის, ტუბერკულოზის დაავადებულთა რაოდენობის კლებას, კლებამ იკლო არა მხოლოდ იმიტომ, არ მეთქი რომ ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო. ერთ-ერთი, მაგრამ თქვათ იქ იკლო დაახლოებით 50% პატიმართა რაოდენობა ამნისტიის გამო, მაშინ როცა თითქმის 2/3 იკლო ტუბერკულოზით დაავადებულთა რაოდენობამ, ეს ამავე დროს არის იმის გამოც, რომ კურნალობას ექვემდებარება პრაქტიკულად ყველა პატიმარი, თუ იყო პერიოდულად 50-60-100 კაცი უარს აცხადებდა კურნალობაზე, დღეს ასეთ ადამიანთა რიცხვი მინიმუმამდე დასული. ეხლა არც ვიცი არის თუ არა ვინმე, თქვა რამდენიმე წინა კვირაში ეს იყო 2 კაცი. ბატონო სოზა, რაც შეეხება ამნისტირებულებს, თუ გაგვთ ზუსტი სტატისტიკა, რამდენი მობრუნდა უკან ციხეში? მთლიანობაში ჯერ ცოტა ადრეა სტატისტიკაზე ლაპარაკი, მაგრამ ეს არის 1%-ზე ნაკლები. ამნისტირებული პირობით ვადამდე გათავისუფლებული პრეზიდენტის მიერ შეწყალებული ჯამში პატიმრებიდან უკან შებრუნდა დაახლოებით 120 კაცი. და რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას სამართლიანობის. 120 კაცი მოგულისხმობა ოღონდ დაწყებული თქვათ შეწყალებები. შეწყალებულებსაც და ამნისტირებულებსაც ერთად. უდო ამნისტია ყველაფერი 10 ოქტომბრიდან მოყოლებული დღემდე ხდება და არა ის რაც თქვათ ბოლო ორ თვეში გათავისუფლდა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა სამართლიანობის აღდგენის თვალსაზრისით, ყველაზე დიდი დანაშაული რაც ხდებოდა ციხეებში წამება და არაადამიანური მოპყრობა. რა ხდება, რა ინფორმაცია გაქვთ ამ დანაშაულის გამოძიებასთან დაკავშირებით, რადგან არ არის გამორიცხული, რომ თქვენს დაქვემდებარებაში არიან კიდევ ისეთი პირები, ვინც უშუალოდ მონაწილე იყო ამ დანაშაულის. ამიტომ თქვენს ინტერესში ალბათ არის სწრაფად დასრულება. ცხადია, გამოძიება პრაქტიკულად არის დამთავრებული, მაგრამ გამოძიების დამთავრება ზოგადი შეფასება გაკეთებულია და მალე ალბათ წარიმართება სასამართლოშიც. ეხლა ბატონ მარჩიკ ბლაშმა განაცხადა, რომ ველოდებით გერმანელ ექსპერტს, რომელიც დაგვეხმარება სწორი კვალიფიკაციის მიცემაში, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის კვალიფიკაციის მიცემაში და არა გამოძიებაში, მაგრამ გამოძიება პრაქტიკულად დამთავრებულია. 2300-ზე მეტი პატიმარი და ყოფილი მსჯავრდებული არის დაკითხული, რამდენიმე ასეულით თანამშრომელი და სპეციალობები შეგროვებულია, მაგრამ ეს გამოძიება ახალ-ახალი ფაქტები შეიძლება ეხლა კი არა რამდენიმე თვის და 1 წლის და 2 წლის შემდეგაც გამოვიდეს. მარტო გასულ კვირაში ჩვენ 7 თანამშრომელი გავათავისუფლეთ დასკვნის საფუძველზე 6 ზუგდიდის დაწესებულებიდან, 1 თვალწდები ქსნიდან, არა, მერვე დაწესებულებიდან გლდანში პატიმრების ჩვენებების საფუძველზე ჩავთვალეთ, რომ საკმარისი მტკიცებულებები იყო იმისთვის, რომ მათ მიმართ ეჭვყოფილი ბრალი წარდგენილი იყო, რომ ისინი მონაწილეობდნენ წამებაში და არაადამიანურ მოპყრობაში, ისინი გათავისუფლდნენ და მათ საქმეები გადაეგზავნა პროკურატურაში. იგივე სახალხო დამცველის მოხსენებაში ჯერ კიდე არის რამდენიმე გვარი, მათი უმრავლესობა გათავისუფლებულია, ვინც იქ არის მოხსენებული, მაგრამ რამდენიმე გვარი ჯერ კიდე არის, რომლებიც ჯერ კიდე მუშაობენ სისტემაში და სახალხო დამცველს მოხსენებული ყავს, როგორც ადამიანები, რომლებიც წამებაში მონაწილეობდნენ. ნუ უბრალოდ ცოტა მეტი მტკიცებულება გჭირდება, რომ ეს საქმე პროფესიონალურიც უწოდეთ დასკვნის რაღაც. დასკვნის არ მიწოდება არა პროფესიონალური. იმ ერთ კონკრეტულ რეკომენდაციას, რომელიც მოხსენებაში კი არ იყო, ცალკე იყო გაკეთებული, იქ იყო ლაპარაკი სხვათა შორის აი ამ იმაზე რა ქვია და ტუბერკულოზით კურნალობაზე, აი მტვერზე და მათ შორის ერთი რამაც დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია პრესაში, რატომღაც რომ როცა სახალხო დამცველი რეკომენდაციას იძლევა, რომ სახალხო მინისტრი არ შეხვდა, თქვათ, პატიმრებს, რომლებმაც მოითხოვეს მასთან შეხვედრა. იმ დღეს ტუბერკულოზის დაწესებულებაში იყო 19 დაწესებულებაში იყო ღონისძიება. და იმ ღონისძიებაზე ვიყავით ყველანი ერთად მისულები, შემდეგ იყო სხვა საქმე. როცა გავიგე, რომ პატიმრებს აქვს მოთხოვნა, რომ შეხვედროდან ავიდა პრესამსახურის ხელმძღვანელი კორძაია, კარგად ისმის მგონი ირაკლი კორძაია თქვენი, ჩაიწერა ყველას მოთხოვნები, მოიტანა ჩემთან და ნუ იქ გავეცანი. ეხლა ეს ყველაფერი თქვა შეიძლება ვიღაცა მითხას რომ ხო მოითხოვეს პატიმრებმა, აინც უნდა შეხვედროდი, კი ბატონო, ეხლა დღესაც შევხვდი და ყოველდღე პრაქტიკულად ხვდები პატიმრებს, მაგრამ როდესაც სახალხო დამცველი თავის მოხსენებაში ამას წერს, ეგ არ მგონია სწორი, ეხლა რომ თქვენ წარმოვიდგინეთ ერთი წუთით, რომ თქვა საფრანგეთში რომელიმეღაც ციხეში პატიმრებმა მოითხოვეს
იუსტიციის მინისტრთან შეხვედრა, ალბათ იქ იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაშია, მინისტრი არ შეხვდა და ამის გამო იქაურმა სახალხო დამცველმა ომბუდსმენმა დაწერა რეკომენდაცია, რომ რატო არ შეხვდი ვიღაცის უფლება დაერღვა. არ შეიძლება. თუმცა საუბარი იყო იმაზე, რომ ამ დაწესებულების ხელმძღვანელი აყენებდა შეურაცხყოფას მსჯავრდებულებს. ეს არ დადასტურდა, თუმცა გინდას ასე ყოფილიყო ამისთვის გენერალური ინსპექცია შევიდა, გადაამოწმა და არ დადასტურდა და ეხა ის რომც ყოფილიყო ფაქტი გჭირდება ხო? კვლელობაც რომ მოხდეს თუ ფაქტი არ აქვს, თუ მტკიცებულება არ აქვს, ხა არ არის ესე იგი ხო? სასამართლოში ვერ წახვალ და ვიღაცას ვერ დასჭი. იქაც არ არის ხლა ის გოლესიანი ესეთი ადამიანი, რომლისგანაც გავსრამეს ველოდები ნამდვილად. მის მიმართ ყოველთვის დადებითი განწყობა იყო პატიმრების მხრიდან, ეხლაც სისტემაში, ეხლაც მუშაობს და არ ვიცი ჯერჯერობით არანაირი საჩივარი მის მიმართ არ მომისმენია. ძალიან დიდი მადლობა. თუ დადასტურდება რამე, ბუნებრივია შესაბამისი ღონისძიებებიც იქნება მიღებული. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. სოზარ სუბარი პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში მამუკა არეშიძე იქნება გადაცემის სტუმარი. მამუკა არეშიძე უპასუხებს მთავარ კითხვას. საღამოშტობისა, ბატონო მამუკა. საღამოშტობისა. მინდა დავიწყოთ სულ ახალი ინფორმაციით, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პროკურატურამ აგვისტოს ომში საქართველოს მხრიდან ჩადენილ დანაშაულებთან დაკავშირებით აღძრა სისხლის სამართლის საქმე. მათ ასევე აღძრეს სისხლის სამართლის საქმე სამი მოქალაქის გაგლოევის, თედეევისა და იკაევის დაკარგვის ფაქტზე, რომლებიც ჩიგოევის დე-ფაქტო გენერალური პროკურორის თქმით ქართულმა სამხედროებმა გაიტაცეს 2008 წლის აგვისტოში. ეს ხდება მაშინ, როდესაც საქართველოს ხელისუფლებაც გეგმავს გამოიძიოს 2008 წლის აგვისტოს ომი. თქვენი აზრით არის თუ არა აქ კავშირი რაიმე? იყო თუ არა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებისთვის სტიმული ის, რომ საქართველოს ხელისუფლება იწყებს აგვისტოს ომის გამოძიებას? შეიძლება ახლა გარკვეული სტიმული იყო, წისრებით დავიდნენ ისინი, მაგრამ მე ვიცნობ მერევჩიგოებს და ვიცი რა ყაიდის აზროვნების ადამიანია, არ არის უბრალო ადამიანი სხვადასხვა, მაგრამ გასაგებია ჩემთვის რომ თავის დამოუკიდებელ დამნამის არ გადადგამდა. თუმცა უნდა გითხრათ ერთი რამ, რომ მე არ ვარ წინააღმდეგი ამ გამოძიების. მით უმეტეს თუ ამ გამოძიებას მიეცემა გარკვეული საერთაშორისო რეზონანსი, თუ მაგალითად ჟენევის ფორმატში იქნება მსჯელობა ამის თაობაზე, თუ საშუალება იქნება საერთაშორისო დამკვირვებლებს რომ ჩაერთონ ამ გამოძიების შედეგების გაცნობის პროცესში. თუმცა ეს ხომ ნიშნავს, რომ ვაღიაროთ მათი პროკურატურა როგორც არ ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ. მე მეკითხებით, ხომ არ პროკურატურა. არა, ხომ არ ნიშნავს ამას. არა, არ ნიშნავს იმ შემთხვევაში, თუ ეს არაოფიციალური იქნება, ბუნებრივია, საქართველოს ხელისუფლებამ არ უნდა გამოთქვას დაღმობა, არ უნდა იყოს ამაში ჩართული. მე აქ სხვა რამეზე მაქვს ლაბორატორია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გამოჩნდება ნათლად სად არის ტყუილი, მათი ტყუილი. იქ სხვა შორის იმ განცხადებაში ნათქვამია, რომ ესე იგი უნდა გამოიძიონ ქართველების მიერ ოსური მოსახლეობის შევიწროების, სახლების გადაწვისა და განადგურების, ფიზიკური განადგურების ფაქტები. ხო და მაშინ ესე იგი საშუალება მოგვეცემა, ეხლაც გვაქვს მაგალითად, მაგრამ მაშინ უფრო ფართო მასშტაბით მოგვეცემა საშუალება იმაზე საუბრისა, როგორ გადაიწვა არა მხოლოდ შენობები, 300-200 შენობა უწერიათ მათ, არამედ ქართული სოფლები, როგორ განადგურდა მშვიდობიანი მოსახლეობა, როგორ მოეწყო ეთნოწმენდა, როგორ აცხადებდა ამას კოკოვითი ყოველ ნაბიჯზე, ვიდრე დაიწყებოდა საერთოდ ეს შეტაკება მანამდე და საერთოდ ბევრი რამ, როგორ დაიბომბა რუსეთის ავიაციის მიერ ცხინვალი და როგორ ასე ვთქვათ განადგურდა მისი შენობების დიდი ნაწილი ზუსტად ავიაციო დაბომბვის შედეგად. სხვა შორის უნდა გითხრათ, რომ ეხლა ოსები, რომლებსაც აქვთ ასე ვთქვათ ჩვენთან კონტაქტი, ეხლაც გვეუბნებიან, რომ თვითონ ნაღმის მოხვედრის კუთხე ისეთია, რომ აქედან მხრიდან ვერ მოხდებოდა ეს ნამდვილად. ანუ მიწაში შესულია თქვა ორმო ისეა, რომ დაბომბვა არის საარტილერიო დაბომბვას გულისხმობ საპირისპირო მხრიდან. და ბევრი სხვა ასეთი რამ, სხვადასხვა და ძალიან საინტერესო იქნება თუ ეს წავა, თუ ეს ამ საერთაშორისო რეზონანსი მიეცემა, ძალიან კარგი იქნება, რომ გამჭვირვალობის თვალსაზრისით ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტი გამოაშკარავდება ამასობაში და განსაკუთრებით რაც შეეხება საკითხი, რაც შეეხება ქართული მოსახლეობის ეთნოწმენდას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება გაგლოევის, თედეევის და იკაევის გაუჩინარებას, ჩიგოევი ამბობს, რომ მას აქვს თვითმხილველთა მხრიდან ინფორმაციები, რომ
სამხრეთ ოსეთის დაკარგული მოქალაქეები ქართველი სამართალდამცავების ხელში იყვნენ. შემდეგ კი მათი კვალი იკარგება. მისი თქმით, ევროკავშირის დამკვირვებლებმაც თავის ანგარიში აღნიშნეს, რომ ადამიანები იმყოფებოდნენ საქართველოში. რა ინფორმაცია გაქვთ? მე შემიძლია გითხრათ, რომ საუბარი 7 კაცის თაობაზე, ხა სამკაცია საუბარი. 7 კაცის თაობაზე დიდი ხანია მიმდინარეობს. ომის ვითარებაში ხშირად ხდება ხოლმე ადამიანების გაქრობა, ეს ტერმინიც არსებობს ზოგადად დაკარგული. მე ვერ გეტყვით, რომ ისინი დღეს არიან საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების ხელში ან თუნდაც პენიტენციარულ სისტემაში. რთულია ჩემთვის ამის თქმა, მე არ გამორიცხავთ, რომ მის დროს მოხდა მათი, ესე ვთქვათ, დაიღუპნენ ისინი, არ გამორიცხავთ. ამას ახლა ეს მე არავითარი საბუთი არ მაქვს ამის განცხადებისა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეა. ასე რომ ეს ესეთი თემა ძალიან რთული თემაა. ხანუ ქართულ მხარესაც არის ასეთი ადამიანები 17 კაცი ყო ჩვენ უზოგო დაკარგული და ჩვენც ეძებთ ასეთ ყოველთვის ეს ზევნის პროცესია ეს და ადამიანების. ახლა რაც შეეხება გაზეთი იზვესწიას და იქ გამოქვეყნებულ სკანდალურ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ბოსტონის ტერაქტის მომწყობები შესაძლოა იწვრთნებოდნენ საქართველოში. რას ნიშნავს, რა პოლიტიკური საფუძველი შეიძლება ჰქონდეს ბატონმა ახლა ამ ტიპის ინფორმაციის გავრცელებას? დაკავშირებას ბოსტონის ტერაქტის მონაწილეების ქართულ მხარესთან. როგორ ფიქრობთ, რა არის აქ პოლიტიკური საფუძველი ამით დავიწყოთ? ძალიან ჭკვიანურად გათვლილი ნაბიჯია, რამოდენიმე კუთხით დაჭერის მცდელობა, საქართველოს დისკრედიტაცია, ამერიკელი სიგობიოტელის თვალში. იმიტომ რასაკვირველია, პირველ რიგში დღეს დილიდან მოკლედ არ დარჩენილა უცხოური სააგენტო, რომელსაც წარმომადგენლობა ყავს თბილისში ან პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომ არ დაერეკას და არ ეკითხოს ამის თაობას. ესე იგი დისკრედიტაცია საქართველოსი და გარდა ამისა დისკრედიტაცია ეს უკვე ნაკლები ხარისხის, მაგრამ დისკრედიტაცია თვითონ კავკასიური ფონდის, რომელსაც საკმაოდ მაღალი ავტორიტეტი აქვს შესაძლოა ჩრდილოეთ კავკასიური ინტელიგენციაში, როგორც გეოგრაფიულ ჩრდილოეთ კავკასიაში, ისე დიასპორებში, რომლებიც არის კაფანტული მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში და კანადაში. დღეს უარყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელებული განცხადებაში კი საუბარია იმაზე, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მთავარი სამმართველოს პოლკოვნიკის გრიგოლ ჭანტურიას ანგარიშის თანახმად, აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეზიდენტი ამბობს, რომ ასეთი ადამიანი საერთოდ არ მუშაობდა და არც ახლა მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელიც მან მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს წარუდგინა კავკასიის ფონდმა ჯეიმსთაუნის ფონდთან ერთად 2012 წლის ზაფხულში კავკასიელი ახალგაზრდებისთვის, მათ შორის მისი რუსული ნაწილისთვის ღონისძიებები და სემინარი გამართა. ზოგიერთ მათგანს ესწრებოდა ტამერლან ცარნაევიც, რომელიც რუსეთში 2012 წლის იანვრიდან ივლისამდე იმყოფებოდაო. რას ნიშნავს ის, რომ ამ ინფორმაციაში მოხსენიებულია კონკრეტული მინისტრი, ახალი მთავრობის წარმომადგენელი ირაკლი ღარიბაშვილი? ამ შემთხვევაში აქ ირაკლი ღარიბაშვილის ფაქტი, ირაკლი ღარიბაშვილი ხსენებულია იმ კონტექსტში და დამაჯერებლობის გაზრდის თვალსაზრისით ინფორმაციის. აქ ლაბარაკი არ არის, დღევანდელმა ხელისუფლებამ გააკეთა ასეთი რამ. წირგასული ზაფხულში მოგესწრებათ ირაკლი ღარიბაშვილი არ იყო მინისტრი. აქ საეჭვო არის ჩემთვის თავიდანვე და ხო შორის უნდა გითხრათ, რომ არა მარტო მე, არამედ გამოსვლმა რუსმა ჟურნალისტებმა შეიტანეს ეჭვი. ეროვნებით რუსულის ფონდორე სხვა უცხოური სააგენტოების წარმომადგენლები, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის ცნობილი ეს ვერტიკალი სპეცსამსახურებისა, იქ ახლა ვიღაც ჩაულებრივ თანამშრომელს მითითებული არ არის სხვა შორის წოდება და ჩემთვის უცნობია ეს პიროვნება. მოკლედ ესე პირდაპირ მიმართოს ინფორმაციით, მინიც ასეთ რამ არ არსებობს. და სხვა შორის ეს უნდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ჩემი უცხოელი კოლეგის ნაზრებია, რომ აი ეს უკვე ეჭვი წევს. თუ გარდა ამისა უნდა გითხრათ, ანუ ის რომ თვითონ ასეთი ფაქტი არ შეიძლება მომხდარიყო. ასეთი ამ ფორმით არ შეიძლება მომხდარიყო. მეორე ის შემოგარგო, რომ მეც კარგად ვიცი ძალიან, რომ ამ რაც შეეხება კონფერენციას, რავითარი კონფერენცია და სემინარი ჯეიმსთაუნის ფონდის მონაწილეობით ჩარშავ ზაფხულში არ გამართულა, გაიმართა გაზაფხულზე და მაშინ ეს ჩვენი ფონდი, კავკასიური ფონდი მონაწილეობდა როგორც ჩვეულებრივი სტუმარი და ეხებოდა ეს კავკასიური, აი 3 დღიანი კონფერენცია იყო თუ გასულ გაზაფხულს და ასე თქვათ ჩამოსულები იყვნენ სტუმრები რასაკვირველი, მაგრამ ეს იყო ძირითადად ჩერქეზული დიასპორის წარმომადგენლები, თუმცა შეჩნებიც იყვნენ სხვადასხვა ევროპული და აზიური ქვეყნებიდან. არავითარი ისეთი კონკრეტული ახალგაზრდებისთვის სემინარი არ გამართულა. სხვა საკითხია, რომ რასაკვირველია, ჩვენ ვიცით ლაფანყურის ისტორია, ჩვენ ვიცით მანამდე რა ხდებოდა, ჩვენ ვიცით რომ მარტიდან აგვისტომდე აქ იმყოფებოდა ჩეჩნების ორი ჯგუფი სხვადასხვა დროს და ვიცით რომ რაღაც გარკვეული მომზადება მიდიოდა. ბაზები ყოველ შემთხვევაში ცნობილია, ეს იყო შავნაბადა, ეს იყო აზიანი და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა
მართალია ძალიან ბევრი ხალხი იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამასთან არაფერი კავშირი კავკასიური ფონდს არ ჰქონდა. ნამდვილად შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, თუ ვინმემ მაშინდელი სპეცსამსახურების თანამშრომლიდან არ გამოიყენა კავკასიური ფონდის სახელი, თქვა დასაპატიჟებლად თუ ჩამოსაყვანად ამ ახალგაზრდების ზოგიერთი მათგანის. რაც შეეხება თვითონ ცარნაევებს, ასევე უარყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ ისინი ნამყოფი იყვნენ საქართველოში ბოლო წლების მანძილზე. ამ ძმების შესახებ რაიმე ინფორმაციას ფლობთ თქვენ? არაფერს, ისეც რაც საქართველოსთან არის დაკავშირებული. თუმცა გავცელდა თქვენს მიერ ნათქვამი, თითქოს ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ერთ-ერთ მათგანს ჰქონდა ქართული პასპორტი. ეს არის ძალიან ყრუ ინფორმაცია, რომელიც ერთ-ერთმა მხოლოდ ერთმა წყარო მომაწოდა, ის ორივე შემთხვევაში. ჩემთვის დაუჯერებელია ცოტა წარმოუდგენელი უმცროს უკვე როცა იყო ორ კაცზე ნათქვამი არ დავიჯერე, იმიტომ რომ მეორე ძმას რთული წარმოსადგენია, რომ მისი ასაკიდან გამომდინარე ქონოდა ასეთი საბუთი. ხო და რაც შეეხება უფროსმას, აი უბრალოდ რადგან მაინც იყო ეს ინფორმაცია ნახსენები, ჩემ თავისუფლებამ მივეცი, რომ მეთქვა ამის თაობაზე, თუმცა ვიმეორებ, ეს არის ერთი წყარო, ისიც საკმაოდ ყრუ და აქედან გამომდინარე მე ამის პედალირება არ მომიხდენია. მაგრამ შესამოწმებელია ბუნებრივია. ეს ძალიან იორი საპონელია იუსტიციის სამინისტროს სამსახურების მეშვეობით. ჯოხარ ცარნაევმა გადარჩენილმა ძმამ, რომელიც ასაკით არის 19 წლის, მთავარ ორგანიზატორად ბოსტონის ტერაქტის დაასახელა თავისი ძმა თამერლანი. ის ამბობს, რომ მარტონი მოქმედებდნენ ძმები, მათ არ ყავდათ მოკავშირეები, იყო საუბარი კავკასიის ემირატის კავშირთან ამ ტერაქტთან, თუმცა ეს ორგანიზაცია უარყოფს რაიმე კავშირს ბოსტონთან. თქვენ რეალურად მიგაჩნიათ, რომ ცარნაევები მოქმედებდნენ ყოველგვარი პარტნიორების გარეშე? ყოველგვარი პარტნიორების გარეშე რომ მოქმედებდნენ, ყოველ შემთხვევაში ირიბი პარტნიორების გარეშე მე ამას წარმოუდგენლად ვიმაჩნია. ვიმაჩნია, რომ ასაკურველი ახლა ლაპარაკი შეიძლება იმაზე, რომ არსებობს სპეციალური საიტები, სადაც ისინი უსმენენ, თქვა მოლა ომარს ან თქვა ამდაგვარ სხვა ლიდერს, ისე ფუნდამენტალური ისლამისა, მაგრამ მაინც გონია, რომ ამერიკაში არის საკმაოდ მხოლოდ თუ ამერიკაზე ვილაპარაკებთ, საკმაოდ სერიოზული ჯგუფები ფუნდამენტალისტებისა, რომელიც ასე ვთქვათ მეჩეთების გარშემო იკრიბებიან და არ არის გამორიცხული მათ იმათთან კონდეთ კონტაქტი. მე ვერავის ვერ დავადანაშაულებ, რომ პირდაპირ დაავალა მათ ვიღაცამ ასე ვთქვათ ტერაქტი, მაგრამ ის რომ გავლენის ქვეშ იმყოფებოდნენ, მე მგონი ჩანს მათი საქციელიდან გასაკუთრებით აი ტამერლანის საქციელიდან, რომელსაც შაჰედის კამარი გაიკეთა სიკვდილის წინ და ასე ვთქვათ პირდაპირ წავიდა ტყვიაზე. და ისიც შემიძლია გითხრათ, რომ არც იმას არ გამოვრიცხავ, რომ გარკვეული კავშირები ქონოდა სხვა ისლამურ დაჯგუფებებთან, მაგრამ თლათ ახლა ემირატთან ეჭვმეპარება ისინი ჩეჩნეთში არ არიან ნაცხოვრები, ასეთ პირდაპირი კონტაქტი არ ქონდათ ამ ადამიანებთან, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ გარკვეული კონტაქტები დაღესტნის ჯამაათთან მათ შეიძლება ქონოდათ ადრე. მაგრამ ეს არ არის დავალებითი კონტაქტი, ეს უბრალოდ აი ესეთ ზოგადი კონტაქტი შეიძლება ყოფილიყო. ქართულ ნაწილს რომ დავუბრუნდეთ იზვესტიას ინფორმაციის, ყოფილი ხელისუფლება ახალ ხელისუფლებას ადანაშაულებს იმაში, რომ ისინი ახდენენ აგიტაციას, თითქოს ტერორისტებს წვრთნიდნენ მართლაც საქართველოში და რომ ამის ბრალია რუსული პრესის ასეთი სახის ინფორმაცია. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მართლაც შეცდომა, როდესაც საუბრობთ თუნდაც თქვენ იმაზე, რომ ჩეჩენ ახალგაზრდებს წვრთნიდნენ საქართველოში? ასეთი ინფორმაცია თავის დროზე ირაკლი ოქროაშვილმაც გაავრცელა ერთ-ერთი რუსული ტელეარხის მეშვეობით, მაშინ ამას მოყვა საკმაოდ მძაფრი რეაქცია საქართველოში. იცი რა შეეგააჩნია, რაზე ააგებ შენს ნათქვამს? ახლა შუბი ხალხაში არ დაემალება, ახლა ის რომ ლაფანყურში ეს ამბავი მოხდა, ჩვენ რო გვემალა და გვეთქვა ესე არ ყოფილა თქო, მე დაგვიჯერებდა. იქ საქართველოს მოსახლეობის ნაწილმა საერთოდ საზღვარგარეთიდან გაიგო ეს ამბავი, სინამდვილეში რა მოხდა. ამ დღეებში გამოვიდა რუსეთში წიგნი, რომელსაც ქვია убить свидетеля, ანუ მოკალი მოწმე. სოციალისტ უნდა ითქვას, რომ ეს წიგნი აგებულია სამწუხარო ამბავი, ახლა რასაც გეტყვით, ამ წიგნში არის მოყვანილი ფაქტები, სიმართლე და ტყუილი ერთმანეთში აზელილი, იზვესტიის ამ სტატიაზე არ იყოს და გამოყვანილია ისე, რომ საქართველო არის მართლა ტერორისტების, ესე ვთქვათ, მფარველი ქვეყანა და მოყვანილი დაწყებულია 99 წლიდან დღემდე, ამაზეა საუბარი. რასაკვირველია, ძალიან ბევრი ტყუილია. ამ წიგნმა გამოიწვია დიდი რეზონანსი, იმიტომ რომ დაწერილი ოსტატურად მართლა სამწუხაროდ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ხშირად სამწუხაროდ გარკვეულ საბაბს ამისთვის ვიძლეოდით. იცი რა, რუსეთის შემთხვევაში შეიძლება თქვას, რომ ისეთმა ფურმა დამწიხდოს ჩემზე მეც რო იწოლებოდეს, ახლა რომელ ტერორისტებზეა ლაპარაკი, როდესაც მე თვითონემ 98 წელს სოფელ ავტურიში ჩეჩნეთში ეს ბანაკი ნანახი.
ეს ის ბანაკია, სადაც ემზადებოდა ის ხალხი, ვინც დაესხა შემდგომში თავს, შემდგომში კი არა უკვე სწორედ აი ვინც მოემზადა თავს დაესხა, მე შევარდნაძეს აი გახსოვთ ორთაჭალაში. და იქ ნახე ვინ ემზადებოდნენ და ვინ არ იყო იქ, მოკლედ უიგურების ჯგუფიც კი იყო, ამ ბანაკზე გადიოდნენ ცნას, მაგრამ და სხვაგანაც იყო ეს, არა მხოლოდ ჩეჩნეთის ტერიტორიაზე. და საერთოდ უნდა ითქვას, რომ რუსეთის სპეცსამსახურების დამსახურება ჩრდილოეთ კავკასიაში ფუნდამენტალურმა ისლამმა ფეხი რომ მოიკიდა. მაგრამ ჩვენც არ უნდა მივცეთ მიზეზი, არავითარ შემთხვევაში. არც 90-იანი წლების ბოლოს, არც 2000-იანის ბოლოს. ჩვენ ხო ვიცით, რომ გილაევის რაზმი იმყოფებოდა, ახლა რომ ვთქვათ, რომ არ ყოფილა თქო ხოტყუილი გამოვა. ასევე ახლა წელს მაგრამ ჩვენ კომპეტენტური უნდა ვიყოთ სიტუაციაში, რა ხდება საერთოდ კავკასიის მასშტაბი და რა საშუალებს თვითონ რუსეთი. რა ვინ დაიქირავა მაგალითად აჩიმას გოჩიევი, ვინც მოახდინა პირველი აფეთქება, მე ის არის ყარაჩაეველია, ვინც მოახერხა აი გოლგოდონსკისა და ამ ცნობილი აფეთქების ერთ-ერთი ავტორი ვინც იყო. საქმე ის არის, რომ მათ გაცნეს ბილადენის არ იყოს ამერიკელებმა რო შექმნეს. მათ გაცნეს რუსულ სპეცსამსახურების გულისხმობა ეს ადამიანი და შემდეგში გამოვიდა კონტროლიდან. ამიტომ როცა კომპეტენტური ხარ, როცა ფაქტებით ელაბარაკები, მაშინ შეიძლება რომ თქვა ეს აიტანო. როდესაც შენ გეუბნებია რომ იმიტომ რომ მართლა იყო რაღაცა ისეთი ფაქტები, უსიამოვნო ჩვენს ვამბობდით რომ არ ყოფილა, მაგრამ ნუ ფაქტები თქვა თავის თავზე მეტყველებს. მოკლედ სამწუხარო ამბავია, რასაკვირველია ჩვენ მოვახერხოთ ამ თემის ლიკვიდაცია, მაგრამ უნდა ვიყოთ თან კომპეტენტურები, რომ აი ამ პრინციპით ვიმოქმედოთ ისეთმა ფორმად დამწიფლოს ჩვენზე მეცნიერება. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ამ მხრივ იქნება ის თუ როგორ დასრულდება ლაფანყურის ისტორიის გამოძიება. რასაკვირველია, ამაზე უდიდესი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ ლაფანყურის ისტორიის აქვს მნიშვნელობა იმ თვალსაზრისითაც, რომ ჯერ ერთი ესე ვთქვათ ქართული საზოგადოების არის მნიშვნელოვანი, მე ჩვენი მოქალაქეებისთვის, ქისტებისთვის, მე ჩვენი მეზობლებისთვის, კავკასიელებისთვის და მე ჩვენთვის თვითონ. რამდენად შეუვლიათ ქართველებს რომ ასე ვთქვათ თანმიმდევრულები იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან სამწუხარო ამბავი მოხდა. ჩემთვის გარდა ამ დაღუპული ბიჭების თემის არის ძალიან სამწუხარო ის რომ ესე იგი ვერაფრით ვერ გავიგე კაცმა რომელსაც ამდენი ხანი ამ აი სიტუაციას ასე ვთქვათ მონიტორინგს უტარებს, ვერაფრით ვერ გავიგე რა იყო ამ მოცანა, რისთვის მოხდა ეს ყველაფერი თავიდან. მარტში ახალია ამბობს რომ ეს მოხდა მისი ძმის დისკრედიტაციისთვის. არის ლაფანყურის ბოლო ეპიზოდს გულისხმობ. თავიდან რითი დაიწყო, რატომ დაიწყო ამითი, რა გეგმა ჰქონდათ, ვერაფრით ვერ მივხვდი ამას. ეხლა ვარაუდები უამრავია, მაგრამ რატომ? და საბოლოო ჯამში რატო დამთავრდა ეს სამარცხვინოდ? იმიტომ რომ იქ რაც მოხდა, ეს არის კატასტროფა. უბრალოდ ჩვენ არ გვინდა ხშირ შემთხვევაში სიმართლეს თვალი გაუსწოროთ, თორე საშინელი უბედურება მოხდა და თუ ეს ყველაფერი მართლა ისე მოხდა, რომ ბრძოლა არ ყოფილა, მძინარეები დახოცეს და კიდე ქართველებიც დააკლეს ეს სპეცნაზელები. ნუ ეს თუ ეს მართლა ესე დადასტურდა, ეს საოცრება იქნება საერთოდ. არც მინდა დავიჯერო და ამას საშინელი რეზონანსი მოყვება ბუნებრივია და ძალიან ცუდად. ეხლა მარტო იმაში კი არ არის საქმე, ყოფილი ხელისუფლება რაც ცუდი ჩამჩაიდინა. ეს ხო ქვეყნის დისკრედიტაცია, ეს ხო ქართული. ეს ხომ არ არის იმის მიზეზი, რომ პროკურატურა ჯერჯერობით თუმცა ამ საქმესთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა, რომ იყო ომბუდსმენის მიერ გავრცელებული საკმაოდ საინტერესო და ყურადსაღები ინფორმაცია იყო და ახლა ეს განცხადება, პროკურატურა საბოლოო სიტყვას არ ამბობს ამ საქმესთან დაკავშირებით. ერთ თემას პროკურატურა არ იძიებს. პროკურატურამ თავის ეტაპი დაამთავრა და გადასცა სხვა სამსახურს. დიახ. მეორე წელი ვის გადასცა მაშინ იქნება კონკრეტულად? უშიშროების საგამოძიებო კონტრდაზვერის უფროსად. ანუ ახლა კონტრდაზვერის ხელშია საქმე? დიახ. მაგრამ ერთ-ერთი ეგ არ არის მთავარი, იმიტომ რომ იქ ძალიან კვალიფიცირებული ადამიანები არიან, მაგრამ ძალიან ბევრი მასალაა შესაგროვებელი. ჯერ ერთი რამოდენიმე ეპიზოდი მე ვფლი რომ თლად ზუსტი არ იყო აი გახმაურებული ამბებიდან. და მეორეც ერთი უნდა გითხრათ რომ თვითონ ესე იგი ძალიან ბევრი ძაფები გაიბა. ეს არ არის უბრალოდ ლაფანყური თავდება ეს ისტორია. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ძალიან საინტერესო ეპიზოდია, როგორ მოხდა ზოგიერთი ადამიანის, რომელიც დაკავშირებულია აი ამ თელ ისტორიასთან, მათ შორის აი ცნობილი რუსლან პაპასკირი, როგორ მოხდნენ ისინი თურქეთის ციხეში, რა მიზეზით. და რატომ ადამიანს აი ამ ლაფანყური და რამოდენიმე ხნის მერე. ვისთან არის ძაფები დაკავშირებული და ეხლა ის ჯგუფი რომელიც იქ ჩავარდა, ის დაკავშირებული იყო ერთის ლაფანყურის ამბავთან, მეორეს ის იყო ნომრიანი რუს აგენტურა.
ჩეჩნები ეროვნებით, მაგრამ ნომრიანი გრუს აგენტურა. ძალიან ბევრი კითხვა არის და თუ გინდა მხოლოდ ფართხაფურთხით გახსნა ლაფანყური საქმე, ნუ ამისთვის ზათ არის როგორც ჩანს. ან თქვენ ბუნებრივად მიიჩნევთ იმას, რომ საფად არ ხდება? მე მივიჩნევ ბუნებრივად, მაგრამ არაბუნებრივად მივიჩნევ იმას, რომ ესე იგი საზოგადოების გარკვეულ ინტერესის დოზირებულად მაინც არ აკმაყოფილებს ჩვენი სამართალდამცავი ორგანოები, იმიტომ რომ საზოგადოება სჭირდება გარკვეული ინფორმაცია მაინც ამ საკითხთან დაკავშირებით. აიღეთ სხვა მაგალითები გახმაურებული მკვლელობების, არა იგივე თუნდაც ზურაჟვანიას მკვლელობა. ახლა სილვერსტოუნის არა თუ არ ვწდები? სილვერმანის აი ბოლო განცხადებამ კიდევ რაღაცა ნათელი მოფინა, კიდევ წინ წავიდა. თუმცა ეს არ იყო ოფიციალური ან დადასტურებული განცხადება. იცით რა შეესაქმე, რომ ადამიანებს სჭირდებათ, ყოველთვის სჭირდებათ პასუხი კითხვაზე რატომ და როგორ. აი რატომი და როგორის თვალსაზრისით გარკვეული საზრდო საზოგადოება მიიღო აი ამ ინფორმაციით, იმიტომ რომ მე გარკვეული კომენტარებიც რავცალ. არ შეიძლება გაჩერდე ეგეთ გახმაურებულ თემას და არ შეიძლება სუჩუმად იყო როგორც თევზი არის ძალში. გასაგებია. ეხლა მე ერთი რამ მინდა გითხრათ სხვადასხვის, რადგან ჩვენ დავიწყეთ თემა ეს იყო სამხრეთ ოსეთი. ხომ მშვიდობაა ჩვენთან? დიახ. უბრალოდ მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო თემაა ერთი და მე მინდა მომეცა საშუალება და თქვენი გადაცემის მაყურებელი ბევრია ვიცი. ეპიზოდი ასეთი. 9 აგვისტო 2008 წელი. მარადიორების ჯგუფი გორში. ეს მარადიორების ჯგუფი კლავს ქურდობს წოლს რამოდენიმე სახლს გვერდზე სოფელში არ მინდა სოფელი დავასახლო და კლავს მოსახლეს ერთ-ერთს. ეროვნებით ოსები არიან. ერთ-ერთს ქართული გვარი აქვს. ეს ადამიანები შემდგომში 2 წლის თავზე ძებნაში იყვნენ და ისინი დააკავეს. და მეორე უწყება ჩაერია, მეორე ძალოვანი უწყება და ისინი გაანთავისუფლებინეს. ერთ-ერთი არა, ერთი და ორი გაანთავისუფლებინეს. და პარადოქსალური ის არის, რომ ეს ადამიანები შემდგომში იღებენ ტოლვილის სტატუსს და იღებენ კოტეჯს. აქ საქართველოში. ანუ ეს მარადიორები, რომლებიც აი ამ საქმით იყვნენ დაკავებული, ეროვნებით ოსები ერთი ქართულია. ქართველია. მე უბრალოდ ამას იმიტომ ვამბობ, რომ ეს რამოდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი და ის ადამიანები, ვინც ეს ხალხი ქუჩაში გაუშვა, ის ადამიანები დღეს მაღალ თანამდებობაზე დაინიშნა საკმაოდ ძალოვან სტრუქტურაში. დღეს დაინიშნა ბატონო. ამ დღეებში. მე უბრალოდ მინდა რომ ყურადღება მიექცეს ამას ყველაფერს და ჩაითვალოს აი ჩემი დღევანდელი ნათქვამი, ესე ვთქვათ, გარკვეულ ინფორმაცია დასახელებული არა. ძალოვანებისთვის და თუ ეს მცდარი ინფორმაცია, მე შემიძლია ისეთი თავისუფლად მოვიხადო პოდიში და თქვა, რომ ეს მცდარი ინფორმაცია აღმოჩნდა. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ორმაც არ უნდა ამეტასტურა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის მით უმეტეს გადაცემის ბოლოს. მამუკარეშძე იყო დღის ბოლოს ჩვენი სტუმარი. ხვალამდე გემშვიდობებით. ხვალ ზუსტად 10 საათზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს.